Ახლა კი გავიგოთ რა მდგომარეობაა თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში. Დეტალებით ინფექციური პათოლოგიის ცენტრის ექიმი, ინფექციონისტი პაატა ვებხვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო პაატა, მოგესალმებით, გესმით ჩვენ. Მოგესალმებით, მიესალმები მაყურებლებს. Ჩვენ რას შეთქვენი? Adunabat, randeni adamiani mkurnalobs am droistvis infektsiur savadmqopashi COVID-19-is diagnozit da rogoria mati jamtelobis mdgomareoba, randomadats vitsit tkventan amjamat arts erti patsientis mdgomareoba agar phasteba kritikulat. Sheesabameba to ara realobas es fakti. Chven bolo 24 saatis gamalobashi dagomata 2 akhali patsienti COVID-19 infektsirebuli, sakhrebadneba sheadgina 46-ma. Akidan chventan zime mdgomarebat ituleba 3 patsienti, tumtsa kritikuli jerjerobit arts erti. Qualdat chven kritikuli patsientebi, romelvats kritikul krizis gadalaxes da mati arsto tkenkul gamujobeseba uko saxezea. Rat shekheba chven qols aseve 5 mtsiletsvlovani baushvi, romelatgan qolaze mtsrosi aris 9 tvis, tumtsa mati mdgomareba aris damaqmaqopilebel. Sarto jamshi ki ki umetesoba patsientebis aris an subuki an sashorom simzimis. Asere prognozis aimedoa. Da, kidev ertkhel rom gvitkhrat, anu rats shekheba gamojamtelbul patsientebs, randomma datova ukve infektsiuri savatqoba da randomni patsienti uakhlovdeba gamojamtelebis fazas. Infektsiuri savatqoba da datova ukve 80-de patsientma. Ახლა გამოჯანმრთელებას რაც შეეხება, ჩვენ უკვე ვიღებთ განმეორებით ტესტებს, დღესაც მაგალითად უკვე ავიღეთ 3 ასეთი განმეორებით ტესტი, რომელთა შემთხვევაში თუ ეს ტესტები მოვიდა უარყოფითი, ამ შემთხვევაში ამ 3-დან უკვე პოტენციური გამოჯანმრთელებული პაციენტები ყავს. დიდი მადლობა. Ბატონო პაატა, რამდენადაც ვიცით, უკვე ცოტა დრო გვაშორებს დაავადების გავრცელების პიკს, ძალიან ბევრი შეკითხვა ჩდება ამასთან დაკავშირებით და რამდენად მზად არის ინფექციური საავადმყოფო პაციენტების მოსალოდნელი გაზრდილი ნაკადისთვის, როგორც სამედიცინო პერსონალის, ასევე ტექნიკური თვალსაზრისითაც. ჩვენ საერთაშორის ყოველ ბევრი ახალგაზრდა, უკვე საკმაოდ გამოცდილი პერსონალი და ასე თუ ისე ჩვენი საავადმყოფო გამოირჩევა იმით, რომ ერთადერთი ინფექციური საავადმყოფოა და აქამდე სწორედ ჩვენ სამავადმყოფოზე გადადიოდა ხოლმე საქართველოში თუ რაიმე ეპიდემიები ხდებოდა. Ასე რომ ჩვენ ამ მხრივ საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს და ასევე გამოცდილება გვაქვს ის, რომ სიტუაციის და მდგომარეობის მიხედვით გავხდეთ უფრო ადაპტირებულები, ადაპტაცია მოახდინოთ, უფრო მოქნილები და ამიტომ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ხოლმე, რომ ძიმე სცენარის შემთხვევაში ჩვენი ასე ვთქვათ საწოლების რაოდენობა პაციენტების მიღების რაოდენობის შესაძლებლობა გავზარდოთ 2-ჯერ და 3-ჯერაც კი. Ასე რომ ამ ხრივ ჯერ კიდევ არ მოგვიწურიას რესურსები, კიდევ ძალიან შორსოთ რესურსების ამოწურვისგან. ძალიან კარგი და ბატონო პაატა, აუცილებლად უნდა კითხოთ სამედიცინო პერსონალის შესახებ. ამ ვითარებაში ექიმებს ექცნებს სანიტრებს 24 საათის განმავლობაში რთული და საპასუხისგებლო სამუშაოს შესრულება უწევდა. Როგორია მათი განწყობა შემართება ეპიდემიის გავრცელებიდან 2 თვის თავზე და თუ ხდება თქვენთან გადამზადება ახალი კადრების? Gadamzadebas ar shekheba, ki batono chventan ketdeba kholme kuirashi 2-3-ჯერ treningebi, akhali da akhali personalis gadamzadeba khteba kholme, stavleba tu rogor moigon kholme ekipireba, ase rom chven qovtsis qovs ekha rezervshi ekhimebi, romlebits ukve sadarian rom am epidemias amdolashi chaeban. Da shekheba chven personalis, ratsaunda mzime ipos, ase vtkvat choni ase vtkvat samushao ganriki datvirtva. Ერთ-ერთი ის არის, რომ მოტივაციას ვინარჩუნებ და მოტივაცია საკმაოდ მაღალია. Ასე რომ ჯერჯერობით, ვთქვი, თავს აუცილებლად უნდა კითხოთ ეს, როგორც ვიცით, პაციენტი, რომელსაც ერთ-ერთ პირველს დაუსვეს კორონავირუსის დიაგნოზი და პრაქტიკულად გამოჯამრთელებულად მიიჩნეოდა, დღემდე COVID დადებითია. ეს ნიშნავს იმას, რომ საინკუბაციო პერიოდი უფრო ხანგრძლივია, ვიდრე თავიდან ვარაუდობდით და ამჟამად ეს პაციენტი ისევ იზოლაციაში რჩება, ან რა პირობებში აგრძელებს მკურნალობას? აი ამაზე როგორ ვიპასუხოთ? უცებ თუ შეიძლება კითხო რა გამიმეორეთ? Კითხვა არის შემდეგი, რომ პაციენტი, რომელიც გაეწერა, პირველი პაციენტი კვლავ COVID დადებითად ითვლება. Ანუ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საინკუბაციო პერიოდი უფრო ხანგრძლივია, ვიდრე აქამდე გვეგონა და ამჟამად ამ პაციენტის მდგომარეობა იზოლაციაში რჩება, ან რამ პირობებში მკურნალობს? იცით რა, აი სწორედ ასეთი შემთხვევები ჩვენ სანამ ვთქვათ ჩვენ წავოთხდებოდით ასეთ შემთხვევას, ასეთ შემთხვევები უკვე
მოვიდა ჩვენამდე სხვა ქვეყნიდან, მაგალითად სამხრეთ კორეიდან. Mat sadat არის შემთხვევები, როდესაც პაციენტები მკურნალობის შემდეგ გაეწერნენ, ამ პაციენტების გაწერა მოხდა როგორ ორი დაწესის აღება მოხდა და ორივე იყო უარყოფითი, ამიტომაც მოხდა მათი გაწერვა, თუმცა რამდენიმე კვირის შემდეგ გაწერიდან აღმოჩნდა, რომ ამ პაციენტს ტესტი მოვიდა ისევ დადებითი. Mara am შემთხვევაში, იცით რა, რთულია თქმა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ, იცით რა, ამ PCR-ს აქვს ერთი მინუსი ის, რომ ეს ვერ ხედავს, ეს შეიძლება იყოს ცოცხალი ვირუსი თუ მკვდარი ვირუსი. Ამიტომაც აქ მე როგორც ინფექციონის არ მიმაჩნია, რომ თქვა ინფექცია უკვე აქტიური, ისევ აქტიურ ფაზაშია ამ შემთხვევაში, საკმაოდ დიდი დრო გავიდა. Უბრალოდ ერთი ვარიანტი არის ის, რომ შესაძლებელია, რომ ამ შემთხვევაში იყოს ის უიშვიათესი შემთხვევა, როდესაც ტესტი არის ხოლმე სუდადებითი, ან თქვა ეს იყოს რაიმე თქვა ძველი უკვე მკვდარი ვირუსის გენეტიკური ნარჩენები. გენეტიკური მასალის ნარჩენები. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მომაყურებელ შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში პატავე ფხვაძე ინფექციური პათოლოგიის ცენტრის ექიმი ინფექციონისტი საუბრობდა.